მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გამოშვებას Talk News-ს, სოლიდარობა მზია მაღლობელს და ყველა სინდისის პატიმარს. ექვსჯერ 5000 ლარი დააჯარიმეს ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ არელში მცხოვრები უჩა ჩილინგარაშვილი. მას თბილისში საპროტესტო აქციაზე გზის გადაკეტვას ედავებიან. ჩილინგარაშვილი გვეუბნება, რომ მეექვსე ჯარიმა დღეს მოუვიდა. დანარჩენი ხუთი გასაჩივრებული აქვს და მის გასაჩივრებასაც გეგმავს, რადგან ამბობს, რომ მისი დაჯარიმება უსამართლოა და გადახდის საშუალება არა აქვს. კიდევ ერთი ჯარიმა დამქოდა სახლში, სიურპრიზად ეს გახდა ჯამში ექვსი ჯარიმა. შეადგენს 30,000 ლარს. პროევროპული საპროტესტო აქცია ახალციხეში. დღეს აქციის 64 დღეს მოქალაქეები წვიმის მიუხედავად კვლავ შეიკრიბნენ. ისინი ახალი არჩევნების დანიშვნის, მზია მაღლობელის და სინდისის ყველა პატიმრის განთავისუფლებას ითხოვენ და აცხადებენ, რომ პროტესტს მანამ არ შეწყვეტენ, სანამ მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. როგორ ესახებათ საქართველოში წარმოდგენილ საერთაშორისო ორგანიზაციებს ქართულ ოცნებასთან, მათ მიერ ფორმულირებულ მთავრობასთან და ცალკეულ უწყებებთან კომუნიკაცია? აგრძელებენ ან და იწყებენ ახალ პროექტებს და რამდენად აესახებათ მათ თანამშრომლობაზე ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური კრიზისი? ამ კითხვებით ჩვენ რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციას მივმართეთ. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციას, მსოფლიო ბანკს, გაეროს, აზიის განვითარების ბანკს, გაეროს განვითარების პროგრამას, იუნისეფს, ევროკავშირის წარმომადგენლობას საქართველოში, გერმანიის საერთაშორისო განვითარების საზოგადოებას, ევროპის საინვესტიციო ბანკს, UNHCR-ის წარმომადგენლობას საქართველოში, იაპონიის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოს, შვეიცარიის განვითარების თანამშრომლობის სააგენტოს, ავსტრიის განვითარების სააგენტოს, საერთაშორისო სავალუტო ფონდს. ორგანიზაციების ნაწილს კითხვებით 21 თებერვალს მივმართეთ, მათგან არასრული და ზოგადი ინფორმაცია მხოლოდ სამმა ორგანიზაციამ მოგვაწოდა, დანარჩენებისგან არაერთი მცდელობის მიუხედავად კითხვებზე პასუხი არ გვაქვს. აზიის განვითარების ბანკიდან მიღებული ინფორმაციის მიხედვით, ისინი კვლავ აგრძელებენ ქართული ოცნების მთავრობასთან თანამშრომლობას. ციტატა: წინასწარ შეთანხმებული თანამშრომლობის სტრატეგიით გათვალისწინებული პროგრამების განსახორციელებლად. ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობას აგრძელებს გაეროს განვითარების პროგრამაც, თუმცა გაეროს ოფიციალური პოზიციისთვის ორგანიზაციამ გაეროს მუდმივი კოორდინატორების წარმომადგენლებთან გადაგვამის ამართა. აქ კი ჩვენ კითხვებს არ უპასუხეს. ვრცელ მასალას ნახავთ ჩვენს ვებგვერდზე. ისტორია ახალციხელი მეწარმის შესახებ, რომლის ხინკალი, პელმენი, აპოხტის ხინკალი და სხვა გემრიელობები შესაძლებელია დაგემოვნებულებიც გაქვთ. გთავაზობთ ვიდეოს. ეკა ბახტურიძე 3 წელია ახალციხეში ნახევარ ფაბრიკატებს აწარმოებს. აქ თქვენ შეხვდებით მესხურ ტრადიციულ აპოხტის ხინკალს, სხვადასხვა შიგ თავსის პელმენებს, ხინკლებს და სხვა პროდუქციას. თავდაპირველად საწარმოში ოთხი ქალი მუშაობდა, შესაბამისად წარმოება მცირე ზომის იყო. თუმცა ევროკავშირის მხარდაჭერით დღეს უკვე რეგიონში ორი ფილიალი აქვს. ამ ეტაპზე ორივე საწარმოში 18 ქალია დასაქმებული. ევროკავშირის პროექტის ფარგლებში მიღებული 10,000 ევროიანი გრანტით მეწარმე ქალმა პელმენების დამამზადებელი აპარატი, შოკმაცივარი და გენერატორი შეიძინა, რაც მდგრადი წარმოებისთვის აუცილებელი იყო. ავიღე გრანტი და შევიძინე მათი დაფინანსებით შოკმაცივარი, პელმენის აპარატი, გენერატორი, რაც აი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, ინვენტარი რო იყო ჩემი საწარმოსთვის. მისი შეძენის შემდეგ ფაქტობრივად წარმოება გავზარდე 50%-ით. პელმენის აპარატს თუ ჩვენ ხელით ვახვევდით, ვთქვათ, საათში 7 კილო ან 10 კილო პელმენს, საათში უკვე პელმენის აპარატის შეძენის შემთხვევაში ვაწარმოებდით 120 კილო პელმენს. საწარმოს დამფუძნებლის თქმით, საკუთარი ბიზნესის გაზრდასთან ერთად მისი მიზანი იყო რეგიონში მცხოვრები ქალების დასაქმება და მათი ეკონომიკური დამოუკიდებლობის ხელშეწყობა. სწორედ ეს არის მიზანი იმისა, რომ საწარმოში მხოლოდ ქალები არიან დასაქმებულები. მათ შორის არიან ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები, რეპატრირებული მესხები და უკრაინელი ლტოლვილები. დასაქმებულები მყავს სულ ქალბატონები. ჩემი იდეა იყო ის, რომ რაც შეიძლება ქვეყანაში, ჩვენს კუთხეში იყოს ბევრი ძლიერი, მატერიალურად უზრუნველყოფილი ქალი. ესევე მყავს ეთნიკური უმცირესობის ქალები, თურქი მესხი, სომეხი ეროვნების, უკრაინელი. პროექტის ფარგლებში ჩატარდა სხვადასხვა ტრენინგები და კურსები, რამაც შესძინა პროექტის მონაწილეებს ცოდნა და პრაქტიკული უნარ-ჩვევები. მონაწილეებმა არა მარტო ახალი თეორიული ცოდნა მიიღეს, არამედ საშუალება მიეცათ გამოეცადათ იგი პრაქტიკაში. ეკა ბახტურიძის თქმით, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო სხვა გრანტიორებთან კომუნიკაცია და თანამშრომლობა. მისივე თქმით, მიღებულმა ცოდნამ და ახალ კავშირებმა მას მისცეს შესაძლებლობა მომავალში უფრო ეფექტურად იმუშაოს. ექსპერტ ჯორჯიას მხარდაჭერით არაერთი ტრენინგი ტარდება დღემდე, ფინანსური მხარდაჭერა, საგადასახადო კუთხით, ფოტოსესია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი გვერდის პიარი, თუ როგორ უნდა მართოთ გვერდი სწორად, თუ მისი კონტენტი და ასე შემდეგ. ევროკავშირის დაფინანსებული პროექტის სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება სოციალურ, ეკონომიკურ და პოლიტიკურ ცხოვრებაში თანაბარი და სრულყოფილი მონაწილეობისთვის ფარგლებში სამცხე-ჯავახეთში 36 და ქვემო ქართლში 33 მცირე და საშუალო ბიზნესი დაფინანსდა. გრანტის ყველაზე მცირე ოდენობა 2600 ლარი იყო, ხოლო ყველაზე დიდი 171 000 ლარი. პროექტის ფარგლებში დაფინანსდა მესხური ფურნე, საკონდიტროები, პურის საცხობები, სილამაზის და ესთეტიკის ცენტრები. ეს იყო ჩვენს ხელთ არსებული დღევანდელი ბოლო ინფორმაცია. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს toktiv.gd და Facebook გვერდს toktiv. მადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე.